როგორც აჩვენებს ბავშვებზე თუნდაც სატელევიზიო სისასტიკის ზემოქმედების კვლევა, არდაკვლევების დასახელება კიდევ შეიძლებოდა ამის დასტურად. სოციალური ფსიქოლოგია ყოველდღიურ პრაქტიკას, ყოველდღიურ, ან სხვანაირად ყოველდღიურ დაკვირვებას ათავსებს ლაბორატორიულ ანალიზთან. სოციალური ფსიქოლოგიის გამოცდილება იმის დასტურია, თუ როგორი ეფექტურია და პროდუქტიულიც ყოველდღიურ დაკვირვებათა და ლაბორატორიულ კვლევათა შეთავსება. სოციალურ-ფსიქოლოგიურ კვლევათა უმრავლესობა ან კორელაციურია, ან ექსპერიმენტული. კორელაციური კვლევები, რომელთა ჩასატარებლად ზოგჯერ მიმართავენ სისტემატურ გამოკითხვას, ავლენ ცვლადთა შორის კავშირს, მაგალითად კავშირს განათლების დონესა და შემოსავლის ოდენობას შორის. თუმცა იმის ცოდნა, რომ ამ პარამეტრებს შორის არსებობს კავშირი, სასარგებლოა, მაგრამ ის ყოველთვის არ იძლევა იმის საშუალებას, რომ დადგინდეს, რომელია აქედან მიზეზი და რომელი შედეგი. როცა ეს შესაძლებელია, სოციალური ფსიქოლოგები ატარებენ ექსპერიმენტს და ავლენენ მიზეზ-შედეგობრივ კავშირებს. ქმნიან მინი რეალობას ლაბორატორიაში და აკონტროლებენ რამას, ცვლიან პარამეტრებს, სოციალურ ჯგუფებზე ზემოქმედ პარამეტრებს და იკვლევენ ამ პარამეტრთა ზემოქმედების ეფექტებს. აქედან გამომდინარე სწავლობენ პარამეტრებს შორის მიზეზ-შედეგობრივ კავშირებს. ეგრეთ წოდებული შემთხვევითი შერჩევის საფუძველზე ცდისპირები, როგორც წესი, არა მარტო სოციალურ ფსიქოლოგიაში, არამედ ფსიქოლოგიაში საზოგადოდ ორ ჯგუფად იყოფიან. მინიმუმ ორ ჯგუფად იყოფიან, კიდევ შეიძლება ქვეჯგუფებიც იყოს, რა თქმა უნდა. ეს არის პირველი ექსპერიმენტული ჯგუფი და მეორე საკონტროლო ჯგუფი. ექსპერიმენტული ჯგუფი განიცდის დამოუკიდებელი ან კონტროლირებადი ცვლადის ზემოქმედებას და საკონტროლო ჯგუფი კი აი ამ ზემოქმედებისგან თავისუფალია. შესაბამისად, ჩვენ გვეძლება საშუალება შევადაროთ აი ამ ორ განსხვავებულ ჯგუფში მიღებული შედეგები, თქვათ აი ამ ორი ჯგუფის ქცევის პარამეტრები და ვნახოთ, არის თუ არა მათ შორის სხვაობა. თუ სხვაობა ვლინდება, მაშინ შეიძლება ვისაუბროთ, რომ ექსპერიმენტულ ჯგუფში გამოყენებულმა პარამეტრმა ზემოქმედება მოახდინა ჯგუფის ქცევაზე. მაგალითად ავიღოთ კონკრეტული მაგალითი. ასეთი ცვლადი, რომელსაც იყენებს სოციალური ფსიქოლოგი, შეიძლება იყოს ლიდერის მართვის სტილი ან მისი პიროვნული თვისება. მაგალითად, მისი ავტორიტარული მართვის სტილი. თქვათ, ავიღოთ ორი ჯგუფი, საკონტროლო ჯგუფი ბუნებრივია და ექსპერიმენტული ჯგუფი და ვნახოთ, თქვათ, ექსპერიმენტულ ჯგუფში, როდესაც შემოდის, თქვათ, ლიდერი, გარკვეული ლიდერი, გარკვეული თვისებებით, და თქვათ, მეორე ჯგუფში, სადაც ეს ლიდერი საერთოდ არ ფიგურირებს, როგორ იცვლება ლიდერის ზეგავლენით, მისი ზემოქმედებით ჯგუფის ქცევა. ეს არის ერთ-ერთი ნიმუში შესაძლო ექსპერიმენტისა, რომლებიც ტარდება, შესაძლო ექსპერიმენტისა, რომელიც შეიძლება ჩაატაროს სოციალურმა ფსიქოლოგმა, რომელიც სწორედ სოციალური საკითხებით არის დაინტერესებული.